ავერსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი. შუადღე მშვიდობის მეგობრებო, დღეს 2 დეკემბერია, შაბათი დღე, ავერსის კლინიკა, კლინიკის სტუმარი გვეყოლება, რა თქმა უნდა, ჩვენ გადაცემაში, პირდაპირ ეთერში, დღეს ვისაუბრებ ძალიან საინტერესო თემაზე, პედიატრიულ საკითხს შევეხებით, ვინ იქნება ჩვენი სტუმარი და რა თემაზე აიგება გამოშვება, მას რა თქმა უნდა, რამდენიმე წუთში გეტყვით. სერგო კობალავა უძღვები ამ სამედიცინო რადიო გამოშვებას, უახლო ესი 9:30 საათის განმავლობაში, თქვენ გეკნებათ აქტიური საშუალება იმისათვის რომ ჩაერთოთ ჩვენს დიალოგში. ტელეფონის ნომრებს შეგახსენებთ: 2-92-11-88, 2-92-11-99. თემა ანონსირებული იყო ჩვენი გვერდის სოციალურ ნაწილში, Facebook-ის გვერდზე, იმედის კლინიკა რადიო იმედი, ესეთია ჩვენი მისამართი. კითხვები, რაც თემიდან გამომდინარე იყო დასმული, რა თქმა უნდა, გაჟღერდება დღევანდელ გადაცემაში. თქვენ გადაცემის ამოწურვამდე ასევე გაქვთ საშუალება გამოგვიგზავნოთ დამატებითი შეკითხვები. მას რამდენიმე წამში დღევანდელ სტუმარს მივესალმოთ, უშუალოდ ძირითად სასაუბრო თემაზეც გადავიდეთ. გაუხსნელი ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა. ღია ყოველდღე. ყველასთვის ცნობილია, რომ ახალშობილში არსებობს რაღაცა გარკვეული ფიზიოლოგიური მდგომარეობა, რომელიც არ უნდა შეგვეშინდეს არავითარ შემთხვევაში. ერთ-ერთი ეს ფიზიოლოგიური გამოვლინება, ეს არის ახალშობილთა სიყვითლე, რომელიც თუ ჩდება ჩარჩოში, ეს არის სრული ფიზიოლოგია, არანაირი პრობლემა ამ შემთხვევაში ახალშობილს არ ექმნება. და ეს მდგომარეობა თავის უკუ განვითარდება ყოველ გვარი კვალის გარეშე. რატომ ვითარდება ფიზიოლოგიური სიყვითლე, ეს მეორე ხარისხოვანი საკითხია და ამაზე დღეს აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ სად გადის გვარი, როდესაც სიყვითლე რაღაც გარკვეულ პათოლოგიაზე მიუთითებს და ამ შემთხვევაში გასმაგებული ყურადღება საჭირო როგორც ექიმის, ასევე მშობლის მხრიდან, და როდის ვითარდება ეგრეთ წოდებული პათოლოგიური სიყვითლე, რას უკავშირდება ის და რა არის ტერმინი, რომელიც პედიატრიაში და ნეონატოლოგიაში ცნობილია ახალშობილთა ჰემოლიზური დაავადების სახელწოდებით. სწორედ აი ამ თემას შეეხება დღევანდელი ჩვენი საუბარი და თქვენთვის კარგად ცნობილი ჩვენი მეგობარი, მოდით ასე ვთქვათ, ავერსის კლინიკის პედიატრი, პედიატრიული სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი თამარ ობგაიძე იქნება სტუმრად და ის დაგვეხმარება ამ თემის ვრცლად გაშუქებაში. მადლობას გადაგიხდით ქალბატონ თამარ მოგზაინებისთვის, გამარჯობა. ორებს თქვენი მშვენიერი ახალი სტუდიიდან. მადლობთ. დიდი სიამოვნებით განვიხილოთ თქვენთან ერთად დღეს ამ თემებს. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ვემზადებოდით გადაცემისთვის, მოხაზეთ რაღაცა გარკვეული გეგმა, რასაც როგორც წარმომართავ დღევანდელ გამოშვებას, და მთავარი ძირითადი კითხვა თავდაპირველად იქნება ის, რა არის ზოგადად რეზუს ფაქტორი, რა არის სისხლის ჯგუფი, და ამ ყველაფრის გაშიფრვის შემდგომ ბევრად უფრო ადვილი იქნება რადიომსმენელებისთვის იმის აღქმა, რა არის ახალშობილთა სიყვითლე და ჰემოლიზური პათოლოგია. მაშ სისხლის ჯგუფზე, რეზუს ფაქტორზე ვისაუბროთ და შემდგომ გადავიდეთ უკვე ძირითად თემაზე. სისხლის ჯგუფი და რეზუს ფაქტორი, ეს არის ორგანიზმის გენეტიკური მახასიათებლები. უცვლელი. დრასაკვირველი ისინი არ იცვლება, თუმცა კი შეგხვდება ხალხი, რომელიც ამბობს, რომ მე შემეცვალა რეზუსი, მაგრამ ეს დიაგნოსტიკის შეცდომებია. რეზუსი და ჯგუფი ისაზღვრება სისხლში და არსებობს რაზია ეს დამოკიდებული. ეს არის სისხლის წითელ უჯრედებზე, ანუ ერიტროციტებზე, მემბრანებზე არსებული სპეციფიური ცილებით, ანტიგენებით, რომელიც გვაქვს A და B და ასევე არსებობს A და B კლასის ანტისხეულები სისხლის პლაზმაში, რომელიც თხიერი ნაწილია, და აი სწორედ ამ A და B ანტიგენებისა და ანტისხეულების საშუალებით ისაზღვრება სისხლის ჯგუფი, რომელიც არის ადამიანს, ან აქვს რომელიმე მათგანი, ან არ აქვს არცერთი მათგანი, ან აქვს ორივე მათგანი. ანუ როდესაც კვეთს უჯრედი და სპერმატოზოიდი ერთმანეთს ხვდება, იქ უკვე ყალიბდება გარკვეული ჯგუფი და გარკვეული რეზუსი, რომელიც დაბადებიდან სიკვდილამდე არის მუდმივი და უცვლელი. არსებობს 4 ჯგუფი სისხლის და ფილოგენეზურად ყველაზე უფრო ძველი პირველი ჯგუფი სისხლია, ის პლანეტის მოსახლეობის 51% აქვს.
რაც შეეხება მესამე და მეოთხე ჯგუფის სისხლის, უფრო ახალი სისხლი, ასე ვთქვა, გაცილებით უფრო იშვიათად ხდება. ეხლა რაც შეეხება რეზუს, რეზუს ფაქტორი ასევე გახლავთ ცილა, მას აქვს ესეთი მაიმუნის დასახელებიდან მოდის, რეზუს მაკაკასთან აღმოაჩინეს 1929 წელს პირველად ეს ფილა და შემდგომ უკვე ადამიანთან გვაქვს რეზუს დადებითი და რეზუს უარყოფითი ადამიანები არსებობენ. ეს ნიშნავს, რომ რეზუს დადებით ეს ცილა აქვს, ხოლო რეზუს უარყოფით ეს ცილა არ. და დადებითი, როგორც ვიცი, ბევრად უფრო მეტია, ვიდრე 85% დედამიწის მოსახლეობის რეზუს დადებითი გახდა. რაც შეეხება ორსულ ქალბატონს და ნაყოფს, რა მნიშვნელობა აქვს სისხლის ჯგუფის და კონკრეტულ შემთხვევაში რეზუს ფაქტორის გამოვლინებას და რა არის ზოგადად რეზუს კონფლიქტი, რადგან ეს პრობლემა არც თუ ისე იშვიათია და საბედნიეროდ პრობლემა, რაზე დღესაუბრობთ, არ ხვდება მაინც და მაინც ხშირად, მაგრამ თუ ის არ იქნა დროულად აღმოჩენილი და კორეგირებული, შეიძლება გარკვეული პრობლემა ახალშობილს და ნაყოფს შეუქმნას. მოდით ეხლა სანამ გადავალთ აი ამ უშუალოდ ამ პრობლემაზე, ანუ დაავადებაზე, განმარტოთ მართლაც რეზუს ფაქტორ, რეზუს კონფლიქტი და ასევე განმარტოთ რას ნიშნავს ჰემოლიზი, იმიტომ რომ ჩვენს შემთხვევაში უკვე კლინიკურ მახასიათებლებზე გვექნება საუბარი ჰემოლიზთან დაკავშირებით. რეზუს კონფლიქტი ნიშნავს იმას, რომ დედა არის რეზუს უარყოფითი, ხოლო ნაყოფი არის რეზუს დადებითი. როგორ ხდება ეს? დამემკვიდრება შესაძლოა. არ დაგვაუწყდეს მამის ფაქტორიც. მამის ფაქტორი. ასე თუ მამა ყავს რეზუს დადებითი, კონფლიქტის შანსი არის დაახლოებით 50%, ანუ ყოველ ნახევარ 50%-ში ნაყოფი შეიძლება იყოს რეზუს დადებითი. შესაბამისად, როცა დედას ეს სილა არ აქვს, ხოლო ნაყოფს ეს სილა აქვს, დედა ცდილობს მისთვის უცხო ცილა, რომელიც ნაყოფს აქვს, მოიცილოს. ამიტომ მისი ორგანიზმი გამოიმუშავებს რეზუსის საწინააღმდეგო ანტისხეულებს და ეს ანტისხეულები აზიანებს დედა თავს იცავს, მაგრამ აზიანებს ნაყოფის ერიტროციტებს. იწყება ჰემოლიზი, ანუ ერიტროციტების ინტენსიური დაშლა. ეხლა რა ხდება ამ დროს? ერიტროციტებში შედის ჰემოგლობინი, საყოველთაო ცნობილი ასეთი ფაქტორი, რომელიც ყველამ იცის, და მისი დაშლის ერთ-ერთი პროდუქტი გახლავთ ბილირუბინი, რომელიც არის ყვითელი ფერის პიგმენტი და სწორედ აი მისი რაოდენობის მატება სისხლის შრატში იწვევს სიყვითლეს. აი ამ იქნებ რადგან ყვითელი პროდუქტი გახლავთ ეს. აი ეს არის ჰემოლიზი. ეხლა რა ხდება აი ამ დროს? ინტენსიური დაშლა ხდება რა ნაყოფის ერიტროციტებისა, ვითარდება რასაკვირველია ანემია. ვითარდება სიყვითლე და ორგანიზმი ახალშობილ ნაყოფისა ცდილობს რომ კომპენსაციურად დაიწყოს უფრო მეტი რაოდენობის წარმოქმნა ერიტროციტებისა, რაც ხორციელდება ღვიძსა და ელენდაში. შესაბამისად კომპენსაციურად ეს ორგანოები დიდდება. საბოლოოდ ნაყოფის კომპენსაციური მექანიზმები მოგეხსენებათ, იწურება, ვითარდება ჰიპოქსია, ვითარდება შეუქცევადი დარღვევები, რაც შესაძლებელია დასრულდეს კვდრაჩობადობით, ნაადრევი მშობიარობით და ნუ მძიმე გართულებებით უკვე ახალშობილობის პერიოდში. თუმცა ქალბატონ თამარ, შესაძლებელია არ იყოს არანაირი რეზუს კონფლიქტი, მაგრამ პრაქტიკულად ყველა ახალშობილს დაბადებიდან გარკვეულ პერიოდში გამოვლინდება სიყვითლე. მაშინ რა არის ეს ამ შემთხვევაში, რა იწვევს ამ სიყვითლეს და რატომ ქვია მას ფიზიოლოგიური და როდის არის საუბარი უკვე პათოლოგიაზე, როდესაც ეს სიყვითლე ნორმის ჩარჩოებში არ ჩდება? ახალშობილთა გარკვეულ ნაწილს მართლაც უვლინდება ფიზიოლოგიური სიყვითლე. ფიზიოლოგიური სიყვითლე ეკუთვნის ეგრეთ წოდებულ დისადაპტაციურ სინდრომს, ანუ ადაპტაციის დარღვევის, დარღვევით გამოწვეულ პრობლემას, რომელსაც მოსაზღვრე მდგომარეობა მას ჩვენ არ გვკურნალობთ, ამიტომაც ვუწოდებთ ფიზიოლოგიურს. და რა ხდება ამ დროს? ეს არის ახალშობილის ღვიძლის უმწიფრობით გამოწვეული პრობლემა, როდესაც ბილირუბინის შესაბამისი გარდაქმნა არ ხდება და მისი გარკვეული რაოდენობა ხვდება სისხლში. მაგრამ ეს არ არის ეგრეთ წოდებული საშიში სიყვითლე. ჯერ ისეთი, იმიტომ რომ ბილირუბინის რაოდენობა, კონცენტრაცია არასოდეს არ არის სისხლში ისეთი, რომ დააზიანოს რაიმე. მეორეც, ბილირუბინის თავისი ფრაქციები აქვს და აქ არიმატებს ის ფრაქცია, რომელიც ბევრად უფრო საზიანოა. საზიანოა, დიახ. და კიდევ ერთი, ის ვლინდება, როგორ ვარჩიოთ ხოლმე, ის ვლინდება დაბადებიდან მეორე მესამე დღეს. და გრძელდება ერთი კვირის მაქსიმუმ დაახლოებით ერთი თვის ვადაში და თავისთავად გაივლის ყოველგვარი მკურნალობის გარეშე. რაც შეეხება იმ დაავადებას, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, პათოლოგიურ სიყვითლეს, რომელიც ჰემოლიზთან არის დაკავშირებული, აი ეს ძალიან საშიშია, იმიტომ რომ აქ ბილირუბინის დონე არის ძალიან მაღალი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ცენტრალური ნერვული სისტემის შეუქცევად დაზიანება და ის ვლინდება დაბადებისთანავე და არა მეორე მესამე დღეს. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ სინჯავთ ახალშობილს, ფიზიოლოგიური სიყვითლის დროს ახალშობილის მდგომარეობა რასაკვირველად ამაკმაყოფილებელია, მისი მტევნები და ტერფები შეფერილი არ არის. უბრალოდ
პათოლოგიური სიყვითლის დროს თქვენ ნახავთ, რომ ახალშობილი სრულიად ყვითელია და ის იბადება სწორედ ასეთ მდგომარეობაში. სიყვითლე ხანდახან იმდენად მძიმეა, რომ ის ფორთოხლის ფერიდან გადადის ძალიან ის ბრინჯაოსფერ შეფერილობაშიც და გარდა ამისა მას აქვს ძალიან დამახასიათებელი მახასიათებელი, ეს გახლავთ ანემია, მძიმე ანემია, ღვიძლის და ელენთის გადიდება და სხვა მძიმე მოშლილობები, რომელმაც შესაძლებელია შემდგომში შეუქცევადი ცვლილებებიც გამოიწვიოს. ხალხო თამარ, თანამედროვეობაში არის რამდენიმე ისეთი ანალიზი, რომელიც ორწლს აუცილებლად უტარდება. მათ შორის ერთ-ერთი ბანალური ეს არის სისხლის საერთო ანალიზი, სისხლის ჯგუფი და რეზუს ფაქტორი. თუმცა თქვათ, რომ არ ვიცით ამის შესახებ და არ ვიცით რეზუს კონფლიქტი მოსალოდნელია თუ არ არის მოსალოდნელი კონკრეტულ ორსულ ქალბატონში. რაიმე მიმართითებელი ნიშნები არსებობს თუ არა, თუნდაც იგივე ეგრეთ წოდებული გესტოზი, ანუ ტოქსიკოზის მსგავსი გამოვლინება ქალში, ან რაიმე სხვა პრობლემა დაუშვათ ნაყოფის ულტრაბგერითი კვლევის დროს, რაც ზრდის ორსულთა ახალშობილთა უბრალოდ ჰემოლიზური ანემიის განვითარების ალბათობას. სერგო, სამწუხაროდ გესტოზით ან ტოქსიკოზით ჩვენ ვერ მივიტანთ არის თუ არა რეზუს კომპლექტი. ორსული ქალი აუცილებლად აღრიცხვაზე დგება რა ქალთა კონსულტაციაში გინეკოლოგთან. მას აუცილებლად ესაზღვრება სისხლის ჯგუფი და რეზუსი და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ მამის რეზუსი. იმისათვის რომ მოხდეს სრულად ეჭვის მიტანა, შესაძლებელია თუ არა კონდეს რეზუს კომპლექტი. თუ არის ამისი შანსი, რომ რეზუს კომპლექტი მოხდეს, თქვა დედა უარყოფითია და мама რეზუს დადებითია, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ესაზღვრება ანტირეზუსის რეზუსული ანტისხეულები დედასთან. თუ ეს მომატებულია, ეს იმას ნიშნავს, რომ რეზუს კომპლექტი არის მოსალოდნელი და შესაბამისად ამ ქალთან აუცილებელია შესაბამისი თერაპიის დაწყება. ძალიან ხშირად ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც არსებობს მიდრეკილება რეზუს კონფლიქტის განვითარებისადმი, ანუ დედა ნეგატიურია და ნაყოფი არის დადებითი, მაგრამ პირველი ნაყოფის დროს ეს არ ვლინდება და სრულიად ნორმალურად სრულდება ორსულობა, მშობიარობა და ნაყოფს არანაირი პათოლოგიური სიყვითლე მით უფრო დაზიანება არ გამოვლინდება. მეორე, მესამე ორსულობის პერიოდში შეიძლება ამოვლენა მიჩინოს თავი და საკმაოდ აგრესიულად. რატომ ხდება ასეთი რა? ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას. იმისათვის რომ ანტისხეულები წარმოიქმნას, აუცილებელი არის დედის სენსიბილიზაცია, ანუ გნობელობის მატება. ანუ მას უნდა გარკვეული, ხო? მას უნდა თუ წარსულში ვთქვათ, ადრეულ ასაკში შეყვანილი ყავს, შეყვანილი აქვს სისხლი გადასხმული აქვს შეცდომით, ვთქვათ, რეზუს დადებითი სისხლი. ან თუ იყო წინა ორსულობის შეწყვეტა ხელოვნურად თუ სპონტანური აბორტი მოხდა, ანუ თვითნებურად შეწყდა ორსულობა, ან თუ გაკეთებული აქვს თქვათ ამიოცენტეზი, ანუ ესეთი დიაგნოსტიკური მანიპულაციები, ეს ზრდის მის სენსიბილიზაციას. შესაბამისად, როცა ეს პროცესები არ მიმდინარეობს, პირველი ორსულობა არის და არანაირი სენსიბილიზაციის ადგილი არ აქვს, ახალშობილი იბადება სავსები ჯანმრთელი. აი მეორე და მესამე და შემდგომ ყოველ ორსულობაზე ეს რისკი მატულობს, იმიტომ რომ პირველი ორსულობის დროს დედა უკვე სენსიბილიზებულია. ამიტომ განმეორებითი ორსულობები არის ძალიან საყურადღებო, ბევრად უფრო მეტი. და კიდევ დავამატებ, თქვენ ახლა მკითხეთ, ექოსკოპურად შეიძლება თუ რა ამის გამოვლენა. შესაძლებელია ამის ეჭვის მიტანა, რასაკვირველია და როგორიცით, ტვინის შუა არტერიაში ნაყოფთან ისაზღვრება სისხლის სიჩქარე. და თუ ეს სისხლის სიჩქარე არის ძალიან მაღალი, ეს ეჭვწყადებს, რომ ნაყოფი არის ანემიით უკვე დაავადებული და შესაბამისი კვლევა აუცილებელია, მაგრამ ეს უფრო მოგვიანებით ვადებზე ხდება ხოლმე. ამიტომ გარკვევა არის თუ რეზუს კომპლექტი უფრო ადრეულ ვადაზე უნდა მოხდეს, რათა ნაყოფის დაზიანება არ იყოს. დიდი მადლობა. მე ყველა შეგახსენებ, დღეს საუბრობთ თემაზე ახალშობილთა ჰემოლიზური ანემია. ქალთონი თამარ ობგაიძეა ჩვენი სტუმარი. რამდენიმე წუთი გვაქვს, 1-2 წუთი გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე, ამიტომ დავიწყოთ რადიო მენელების კითხვების გაცნობა და შემდგომ გადაცემის მეორე ნაწილში ამოვწუროთ ეს საკითხი. პირველი ორსულობის დროს შესაძლებელია თუ არა გამოვლინდეს ეს პრობლემა, ანუ რეზუს კონფლიქტი, თუ ზირითადად ორსულობის შემდგომი პერიოდებისთვის არის დამახასიათებელი. პრაქტიკულად ამას გავეცით ამ კითხვას პასუხი. ერთი კვირის ახალშობილში სიყვითლე ჯერ კიდევ ინტენსიურად ნარჩუნდება. გვირჩიეთ, რამდენად არის ყო ეს მდგომარეობა? სამშობიაროში გვეუბნებიან, რომ არაფერი სახიფათო ახალშობილს არ ჭირს. თუ ეს არის ფიზიოლოგიური სიყვითლე, შესაძლებელი ერთი თვეც გაგრძელდეს და ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, რა კი ამას უთხრეს, რომ არ არის პათოლოგიური სიყვითლე, მაშ ფიზიოლოგიური სიყვითლე და ეს თავისთავად გაივლის კურნალობის გარეშე. მესამე კითხვასაც პრაქტიკულად გავეცით პასუხი, ანუ თუ ნაყოფის და დედის რეზუსი ერთმანეთისაგან განსხვავებულია, ეს პრობლემა ყოველთვის გამოვლინდება თუ არა,
თუ პასუხი უარყოფითია, მაშინ რა მიზეზები უწყობს ხელს ამ პრობლემის განვითარებას? ანუ რაიმე სხვა არსებობს სიტყვაზე, თქვა ენდოკრინული პათოლოგიები დედაში, მავნეჩვევები ორსულ ქალბატონში, ან რაიმე სხვა გარემო ფაქტორები, რაც ზრდის ჰემოლიზური ანემიის განვითარებას ახლოშობილში? ჰემოლიზური ანემიის და ჰემოლიზური დაავადების გამოვლენების მთავარი მიზეზი არის წოდეთ რესურს კონფლიქტი. ეხლა თავისთავად სხვადასხვა არასასურველო ფაქტორმა შეიძლება ნაყოფზე მოახდინოს მავნეზე გავლენა და გამოიწვიოს მდგომარეობის დამძიმება, მაგრამ რეზუს კონფლიქტია მთავარი, რომელიც იწვევს ასეთ სიტუაციაში ჰემოლიზურ დაავადებას. დიდი მადლობა, ჩვენ პატარა პაუზა ავიღოთ, სარეკლამო ჭრილია გადაცემაში, შემდგომ განვაგზავნოთ უკვე საუბარი, ამოწურავთ რადიო მსმენელების კითხვებს და რა თქმა უნდა გადავალთ ისევ ძირითად სასაუბრო საკითხზე. გაურთელდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. გრძელდება მეგობრებო იმედის კლინიკა, ჩვენი საუბრის თემა ახლაშობილთა ჰემოლიზური ანემია, ქალბატონი თამარ ობგაიძეა ჩვენი სტუმარი. საინტერესო კითხვა აქვს რადიო მსმენელს, აქვს თუ არა მნიშვნელობა ბავშვი დროულად დაბადებულია თუ არა ახლაშობილთა სიყვითლის განვითარებასთან მიმართებაში? ეს პრობლემა, რეზუს კონფლიქტით გამომდინარე გამოწვეული პრობლემა მუცლად ყოფნის პერიოდში იწყება, დაბადების ვადას მნიშვნელობა არ აქვს. ახალშობილი უხშიესად დაიბადება დღენაკლი, იმით რომ თვითონ ეს პრობლემა უწყობს ხელს ნაადრევად მშობიარობას და არ ვთქვათ ამის გამო გამოვლინდება. არა მარტო დღენაკლად დაბადებას, ანუ მშობიარობას, არამედ იწვევს კიდეც მკვდრაჩობადობას. ეს გამოწვევი მთავარი ფაქტორი არის უკვე მუცლად ყოფნის პერიოდში არსებული კონფლიქტი და არა შემდგომ განვითარებაში. გარკვეული თანდაყოლილი მანკების განვითარებას თუ უწყობს ხელს? იცით რომ მთავარი პრობლემა რაც არის აქ, ეს არის სწორედ ანემია და ასევე ბირთვული სიყვითლე, რომელიც ხელს უწყობს შემდგომ ცენტრალური ნერვული სისტემის ძალიან ძიმე დაზიანებას. ეხლა თანაობა ამ დაავადებებს, სხვადასხვა დაავადებებს ასაკურებო შეიძლება ჰქონდეს, იმიტომ რომ ასეთ ბავშვს რისკი სხვადასხვა დაავადებების განვითარებისა გაცილებით მაღალი აქვს ვიდრე ჩვეულებრივ ესრულ ნორმალურ ახალშობილს. და ბოლო კითხვა, ორსულობის დროს დედამ გადაიტანა გრიპი, ეს უწყობს თუ არა ხელს ამ პრობლემის აღმოცენებას? არასაკურველია. რეზუს კონფლიქტი, როგორც ვთქვით, რეზუსი ეს არის მემკვიდრული მახასიათებელი და ამიტომ გრიპი და სხვა დაავადებები რეზუს არ ცვლის. შესაბამისად გადატანილი გრიპი არ შეცვლის არც დედის რეზუს, არც ახალშობილ ნაყოფის რეზუს და ეს პრობლემა არ დადგება. თამარ, დადგინდა გარკვეული მზაობა დედის ორგანიზმში, რომ ეს პრობლემა განვითარდეს. როგორ ვიქცევით ამ შემთხვევაში, რომ ნაყოფი ავარიდოთ პირველ რიგში ჰემოლიზ, ანუ სისხლის უჯრედების დაშლას, ანემიას და ამასთან ასოცირებულ ზოგჯერ საკმაოდ მძიმე გართულებას? როგორ მივიყვანოთ ნორმალურად ორსულობა? ამისათვის აუცილებელია, რომ ორსულმა ქალმა დროულად მიმართოს ექიმს. მითუმეტ ნებისმიერ შემთხვევაში ეს აუცილებელი. მითუმეტეს თუ კი რეზუს კონფლიქტზე ეჭვი არის, ასეთ შემთხვევაში მითუფრო. და მაშინვე ისაზღვრება როგორც დედის და მამის რეზუსი, ასევე დედასთან სპეციფიური ანტისხეულების არსებობა. თუ ეს ანტისხეულები არსებობს და მათი რაოდენობა მატულობს, ეს იმას ნიშნავს, რომ რეზუს კონფლიქტი არის და მოსალოდნელია ახალშობილთა ჰემოლიზური დაავადების განვითარება. ასეთი ახალშობილი, ასეთი ორსული ქალი განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში ექცევა და მას თვეში ერთხელ უტარდება აი ამ ანტისხეულების განსაზღვრა, ხოლო ორსულობის 32 კვირიდან კი ხდება უკვე კვირაში ერთხელ განსაზღვრა და შესაბამისი ჩარევა. კერძოდ, აი ამ ანტისხეულების შეყვანა, რათა დედის ეს ანტისხეულები გაუნებელ ყოფდეს და არ მოხდეს ნაყოფის დაზიანება მისი ერიტროციტების, რათა თავიდანავე ცდილოთ მძიმე დაზიანებები, შემდგომ ბილირუბინის მაღალი დონე, ნერვული სისტემის დაზიანება, ძლიერი ჰიპოქსია და ასე შემდეგ. რაღაც გარკვეული პროფილაქტიკული რჩევები არსებობს თუ არა ესეთი ორსულებისთვის შემდგომი დაფეხმძიმების წინ? აუცილებლად ექიმთან კონტაქტი და აუცილებლად ორსულობის სწორი დაგეგმვა. და ბოლო კითხვა, რჩევები რას მივაწვდით ქალბატონებს კიდევ ერთხელ, ვისაც ჰქონდა შეხება შესაბამის პრობლემასთან, რომ მაქსიმალურად აცულები იყვნენ ისინი შემდგომში? ისევ და ისევ ექიმთან ვიზიტს. რეზუს კონფლიქტი შესაძლებელია დადგეს 50%-ში, ამიტომ შესაძლებელია თქვენი შემდეგი შვილი არის დროს არ მოხდეს ეს კონფლიქტი, თუმცა თუ დედა და რასაკურველი პირველი ორსულობის მერე არის სენსიბილიზებული, აქ ძალიან დამაზიანებელი ეფექტი ძალიან მაღალია. ამიტომ ასეთი ტიპის კონფლიქტის თავიდან ასაცილებლად ჯობს, რომ ქალი იყოს მუდმივი ურთიერთობა ექიმთან. დიდი მადლობა მეგობრებო, დღეს საუბრობდი თემაზე ახალშობილთა ჰემოლიზური ანემია, ავერსის კლინიკის პედიატრი, პედიატრიული სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი
თამარობ გაიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობას გადაგიხდით ხალხო. თამარ, ჩვენი დიხანი აშეხვედრილოთ ერთმანეთს და იმედია ამას გამოვასწორებთ და სამომავლოდ პედიატრიულ საკითხებზე ისევ გვეწვევით. მადლობას გადაგიხდით. ჩვენ კი ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა ერთმანეთს უკვე ორშაბათიდან შეხვდები და განვაგზავნოთ ახალ ციკლს. ნახვამდის. აბერსი, გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. აბერსი, იმედის კლინიკის სპონსორი.